ბელი დავამუშავებთ გეგმას და მივიღებთ შესაბამის ზომებს. Ჩვენ ახლა ნატა ფერაძე ყავს ხაზზე, პარტიზანი მებაღეების დამფუძნებელი, გუშინ სოციალურ ქსელით აქტიურობდა აი ამ ხანძრის პარალელურად. გამარჯობა ქალბატონ ნატა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მაინტერესებს როგორ შეაფასებთ აი ამ პროცესს, რაც ხანძრის ჩაქრობას უკავშირდებოდა და იმასაც, რა კრიტიკული მოსაზრებებიც ისმის, რომ ხელისუფლებამ გარისკა, როდესაც ვერტფრენები არ შეიყვანა ამ ხანძრის ზონაში. Გამარჯობა, მადლობა ძალიან აქტუალური თემის გასაუბრებისთვის, აქტუალურად ისევ. ძალიან კომპლექსური და რთული პრობლემა არის. მე ვცხოვრობ ზუსტად იმ ფერდობზე, იმ ფერდობის ქვეშ და ჩემი სახლი არის თითქმის ბოლო, სადაც დაიწყო ხანძარი და მინდა დაზუსტებით თქვა, რომ თითქმის ყოველ წელს ხდება ხანძარი და თითქმის ყოველ წელს დადიან გარშემო დაბნეული სახანძრო მანქანები და პრეტენზია, რა თქმა უნდა, სახანძრო მანქანებს და სახანძრო სამსახურს არ ეხება, არ არის მისადგომი იმ ხანძრის ჩასაქრობად. აქ პრობლემა არის კომპლექსური, დაწყებული, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქალაქ გეგმარებით, იმიტომ რომ განაშენიანება ქალაქის ხდება ყველა ნორმის და სიცოცხლისთვის მნიშვნელოვანი ნორმის უგულებელყოფით. ვიწრო ქუჩებში აშენებულია სახლები ისე, რომ სახანძრო მანქანა ახლოსაც ვეღარ მიდის ხანძრის კერასთან და ეს არახალია, ეს უკვე წლებია ხდება და ამის მერე იმის მაგივრად, რომ ხელისუფლებამ გამოსავალი ეძებოს და დარჩენილი გასასვლელები რაღაცნაირად შეინარჩუნოს, პირიქით ახალ და ახალ მშენებლობებზე გასცემს ნებართვებს. გარდა ამისა არსებობს ესეთი არაჩვეულებრივი პროფესია მეტყევე, რომელიც ასევე სრულიად უგულებელყოფილი არის ჩვენ რეალობაში და იყო ძალიან სასიამოვნო შეხვედრა მქონდა 2013 წელს თბილისის მერიას ყავდა მოწვეული გერმანელი მეტყევე ვალტერ ბენეკენდორფი, რომელმაც ჩაატარა სატესტო ტყის აღდგენის ნორმები კიკეთში, სადაც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, რომ მივედი, როგორ აღმოჩნდა ბენეკენდორფთან ესეც საინტერესოა, კიკეთში რომ ავდიოდი, დავინახე საღი ხეები მოჭრილი და რა თქმა უნდა პარტიზანულმა სისხლმა გაიღუდა ჩემში, ავტერხე ისტერიკა და ვალტერო გამაცნეს და მე ვთქვა, რომ აი სახეებს ჭრი და როგორ გვიბედავ რაღაცა, საღი ხეები აუცილებლად უნდა მოიჭრას და გააკეთდეს ტყეში სახანძრო შესასვლელები. ეხა აქ რელიეფი ძალიან რთულია და შესაძლოა ბოლომდე სახანძრო მანქანა ვერ შევიდეს, მაგრამ გათვლა უნდა ისე, რომ აი გუში რაც ხდებოდა, ეს იყო პაროდია. ჩემი ორი შვილი, აქედან ერთი არასრულწლოვანი, ბოტასებით აქრობდნენ ცეცხლს. ეს არის სასაცილო, ცეცხლ მაქრებიც არ ქონდათ თან. Ну, თქვენ ამბობთ, რომ ის გადაჭარბებული არ არის ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მოსახლეობა თვითონ ებრძოდა ხანძარს. ეს ზუსტად რა ლოკაციაზე ხდებოდა, რომელ ქუჩაზე, აი თქვენი სახლის ადგილი? არის გადაჭარბებული ჭოველიძე, იგივე ბელისკის ქუჩის ბოლოში არის ჩემი სახლი და როგორ არის გადაჭარბებული, დღეს დავდე ჩემი შვილის გამურული ფეხი Facebook-ზე და შემოვიდა სასუნთქი გზები ქონდა დამწვარი ბოლის სუნთქვისგან. არა, როგორ არის გადაჭარბებული, ჩემი მეგობრებიც ამოვიდნენ და აი ესე ფეხებით და ეს მეგობრები კიდე მეზობლებისგან კოკა-კოლის ბოთლებით აგროვებდნენ წყალს და მეხანძრეებს აწვდნენ. ანუ პირველყოფილ დონეზე ხდებოდა ეს ყველაფერი, ისევე როგორც 2013 ივნისის ტრაგედიაზე არ ქონდათ ფანარი და ელემენტალური აღჭურვილობა არ ქონდათ. ანუ არანაირი გამზადება არ არის იმისთვის და მაშინ გამოდის ქალბატონო და რომ გასაოცარი შედეგი დამდგარა, როდესაც ამ ხანძრის ლიკვიდაცია მოხდა და ჩაქრობაც როგორ მოხერხდა საერთოდ ასეთ პირობებში, რასაც თქვენ ახლა ჩვენ გვიყვებით, რომ ამ ხანძრის შეჩერება მოხდა. გასაოცარია ნამდვილად. არა, მობილიზაცია, მეხანძრეები იყვნენ ბევრი, ძალიან ბევრი ხალისე იყო და დიდი ვარაუდი თვითონაც წავიდა ცეცხლი კლებაზე, თორე იქ არისო არც სახანძრო მანქანები როგორ არისო იყვნენ, მაგრამ ვერ მიუდგნენ და ეს ხდებოდა ყველაფერი ფეხებით, ეს ხდებოდა ყველაფერი მეზობლიდან ამოტანილი კანისტრებით და ეტყობა ბალახი რაღაცა ზღვარს გადავიდა ის ცეცხლი ისე, რომ მოახერხა მოსახლეობამ ჩაქრობა. ახლა ზუსტი ნიუანსები ჯერ რა თქმა უნდა არ ვიცი და ვერ გავეცანი, მაგრამ ფაქტი არის, რომ 2 ჰექტარი არ არის სახუმარო ფაქტი ტყის დაწვის, რაც გუშინ მოხდა, რაც შეიძლება თავიდან აგვეცილებინა, რომ დროულად რომ მიიღოთ ცივილიზებული ზომები. არ ვიცი, მე გინდა ვერტფრენი და გინდა სახანძრო მანქანა მიმდგარიყო. ისედაც სრულიად აოხრებული გვაქვს თბილისის შემოგარენში ტყეები და ეკოლოგიის და გამწვანების სამსახური ამის ასაღდგენად საერთოდ არაფერს არ აკეთებს, არ გააქვს ხმელი ხეები,
არ გავს ახალხებს, არც სტრატეგიაც. ეხლა რომ ამბობენ, რომ შერგვას დავიწყებთ სტრატეგია, მე არ ვიცი რა სტრატეგია აქვს და დიდი სიამოვნებით მოვისმენთ. მე ვიცი, რომ ისევე ჩემს მიერ ნახსენები გერმანელ მეტყევეს ვალტერ ბენეკენდორფს უზარმაზარი სკელტანიანი სტრატეგია აქვს დაწერილი თბილისის შემოგარენში, როგორ უნდა მოვიქცეთ ტყის აღდგენისთვის, რა ალტერნატიული კულტურები უნდა დაირგვას, ასევე რაღაცა გეგმა აქვს ბოტანიკურ ბაღში. ეს არ შეიძლება რომ სპონტანურად უცებს ენერგიაში, რომელ ხეებსაც იპოვიან, გავარდნენ და ის დარგონ. ეს იქნება არასწორი. ეს გამოიწვევს კიდეხმობას და ანუ ტემპერატურის აწევას, კლიმატის შეცვლას და არასწორ განვითარებას ქალაქისას. ასე იგი, გუშინ პრინციპში, რასაც თქვენ გვიყვებით, თქვენ ჯერ ერთი ხართ ამ საქმის პროფესიონალი, ამ გამწვანების სპეციალისტი, თუმცა პლუს კიდევ შეეს არის აი ამ პროცესს, რაც თქვენზე როგორც მოქალაქეზე პირდაპირ აისახა. თქვენ თავარ პრობლემად მიიჩნევთ იმას, რომ სახანძრო მანქანებისთვის შესასვლელები დატოვებული აი ვიწრო ქუჩაზე, როგორც არის ჭოველიძე, ყოფილი ბელინსკი მაგალითად, ეგზედავერის ქუჩებზე არ არის. დიახ. ერთ-ერთი პრობლემა, რა თქმა უნდა, ეს არის, რომ სახანძრო გზები არ არის დატოვებული, მეორე არის, რომ არ ვიცი ახლა რაც ნამდვილად არ არის ჩემი სპეციალობა, მაგრამ როგორც დღეს შევიტყე უკვე ინფორმაციას გავეცანი, არ არის სიმართლე, რომ ღამე ფრენა არ შეუძლია ვერტფრენებს და ყავს კიდევაც ორი სუპერპუმა, ქვია თუ არ ვწდები, ვერტფრენს, რომელიც ღამის ხედვით დაფრინავს და შეეძლო მოფრენილიყო და ჩაეკრო, რაც არ მოხდა და იგივე იყო 13 ივნის ვერტფრენები დროულად არ გამოჩნდა. კი ბატონო, მე სრულ პასუხისგებლობით ვამბობ, რომ მობილიზაცია იყო მობილიზაცია სწორი იყო, უბრალოდ შემზადება იყო, სტრატეგია არის არასწორი და გაისათ, რომ ისე მოხდება ხანძარი, ისე იგივენაირი დაბნეულობა იქნება. არაფერი არ შეიცვლება, თუ რაღაც ზომებს არ მიიღებენ აი სპეციალური სახანძრო უსაფრთხოებისთვის. მე შემიძლია ნებისმიერ სულს ვანახო წლების მიხედვით, რომელ წელს რა ადგილას იყო იმთაზე ხანძარი და ყოველ წელს მეზობლები ვართ ამ გაუგებრობის მონაწილეები და უკვე ჩვენ სახანძრო პლედები გვილაგია სახლში, რომელიც ну пледებით ჩავაქრო. და საიდან ჩდება ხოლმე ეს ხანძარი, ქალბატონ ნატა? როგორც ჩანს, სწრაფად ხდება ლოკალიზება და ჩაქრობა, ახლა გავრცელდა. საიდან ჩდება ეს თქვენთან ასე ახლოს? ეს სიცხეს უკავშირდება ხოლმე და მაღალ ტემპერატურას? ну ეხა ამაზეც მე რა თქმა უნდა ვარაუდი ჩემელია ვისაუბრო. ეს ადგილი, სადაც ხანძარი დაიწყო, იქ არ არის სამანქანო გზა, თუმცა არის ბილიკები, სადაც დადიან ტურისტები, სადაც დადიან ადგილობრივი მოსახლეობა, ვარჯიშობენ, დადიან ახალგაზრდები და დიდი ვარაუდით, ჩემი ვარაუდია ეს, რომ ეს იყო დაუდევარი შემთხვევა და ერთმა დაგდებულმა სიგარეტის ნამწმა ან ასანთმა შეიძლება ესეთ გადამშრალ და ცხელ ამინჩი უკვე გამოიწვიოს აალება და ხანძარი. ეხლა მე არ ამგონია, რომ ამ ადგილას რაღაც მშენებლობის დაგეგმვისთვის იყოს და ეს გონია ჩვეულებრივ დაუდევრობა, რაც ნებისმიერ ქვეყანაში ხდება. რა თქმა უნდა, მოსახლეობა უნდა იყოს მეტად ყურადღებიანი, თუმცა ამის იმედად ვერ ვიქნებით, რომ ჩვენ გვეყოლება იმდენად ზეშეგნებული მოსახლეობა, რომ ჩვენ არ გვჭირდება სახანძრო გზები. ყველა შემთხვევაში ეს უნდა იყოს გათვლილი, რომ იქ შესაძლო არის და რახან ყოველ წელს ხდება ხანძარი, კიდე მოხდება და ამისთვის იყოს სათანადო წინასწარ ღონისძიებები დაცული, რომ ქემაინც სახანძრო მანქანამ შეძლოს შესვლა და ქემაინც რაღაცა ფრინავი ტექნიკა იყოს გამზადებული, რომელიც აფრინდება და 2 ჰექტარამდე არ მიიყვანს იმ ზიანს, რომელიც უკვე თითო ხე გვაქვს ძალიან ძვირფასად გასაფრთხილებელი. გასაგებია და ქალბატონ ნატა, ფინალში თქვენი როგორც გამწვანების სპეციალისტის და გარემოს დამცველი სპეციალისტის რეკომენდაციები ასე გაფანტული კი იყო, რაც თქვენ გვესაუბრეთ, მაგრამ აი ახლა თქვენი აზრით რა უნდა გაკეთდეს პირველ რიგში იმისთვის, რომ ეს 2 ჰექტარი ტერიტორია, რაც ქალაქისთვის ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, თითოეული ხე არის მნიშვნელოვანი და 2 ჰექტარზე რა მოხდება, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რა უნდა მოხდეს? მე მოგატყუებდი და ნებისმიერი ადამიანი მოგატყუეთ, რომელიც აი ესე უცებ ინტერვიუში ამაზე ხაპასხუპით გიპასუხებთ. ეს არის ძალიან სერიოზული თემა, რომელსაც ჭირდება ძალიან სერიოზული სპეციალისტების მოწვევა და კონსენსუსი, რა არის ოპტიმალური დასარგავი. ამიტომ ვამბობ, რომ ეხლა რომ ამბობენ, რომ სექტემბერში დაიწყება რგვები, ჯერ ერთი არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ხანძრის მერე 6 თვე დარგვა. არის ასევე თეორია და ისევ კიდე ერთხელ ხას უსვამ, რომ მე მეტყევე არა ვარ და მეტყევე არის ცალკე სპეციალობა და მეტყევეების აზრი არის გადამწყვეტი. მეტყევეების რამდენადაც ვიცი, მინიმუმ 6 თვე იქ დარგვა არ შეიძლება და რაღაც თეორია არსებობს კიდევაც, რომ საერთოდ ბუნებრივ ტყეში ნახანძრალ ადგილას დარგვები არ უნდა მოხდეს და თვითაღდგენაზე უნდა გაუშვა ტყე. თუმცა ეს არ არის ბუნებრივი ტყე, არის ხელოვნური ტყე და ამიტომ დიდი ვარაუდით ძალიან ფრთხილი ჩარევა არის საჭირო და სწორი კულტურები არის შესარჩევი. რაც ასევე ვიცი მეტყევეებისგან არის, რომ გასათვალისწინებელი არის
ენდემურად რა ხეებისთვის არის ეს ადგილი და რა ხარობდა აქ ადრე. ხა ნიკო კეცხოველი რამდენადაც დავათვალიერე, აქ ძირითადად იყო ფოთლოვანი კულტურები, ეს არის ირმის რქა, ეს არის იუდას ხე, ეს არის ოქროს წვიმა და მუხა. აი ეს არის ჩემი ზედაპირული ცოდნით ის ხეები, რომელიც აქ ხარობდა და კარგად გაიხარეს. თუმცა ხას უსვამ, რომ არის არაერთი კვლევა და მე მოუხმობდი უცხოელ სპეციალისტებსაც, იმიტომ რომ ცოტა დეფიციტი გვაქვს საქართველოში მეტყევეების და ეს უნდა გახდეს მსჯელობის საგანი. ნაუცხადევად და არჩევნებამდე მილიონი ხის პროგრამით აქ უცხოთ ხეების დარგვა იქნება დანაშაული ხეები. არ გაიხარებს, ან გაიხარებს ისეთი, რომელიც მე დიდი ხანი ვერ იცოცხლებს და იქნება ტყუილი ფულის ხარჯი და ეკოლოგიური არანაირი ხეირი არ ექნება. დაი ქავატო ნატა, ვიდრე თქვენ ახლან პასუხობდით, ერთ-ერთი სპეციალისტის მოსაზრება გავცელდა, ის გარემოს დაცვის სამინისტროს წარმოადგენს, ეროვნული სატყეოსა აგენტოს ტყის აღრიცხვისა და კვლავ წარმოების დეპარტამენტის ტყის მოვლაღდენის სამართლოს წამყვანი სპეციალისტი იაკობ კაპანაძე. ის გვეუბნება ასეთ რამეს: არ გაჩეხოთ ნახანძრალი ტყე, ხანძრის გაჩენის საფრთხე სულ არსებობს, მით უმეტეს როცა მაღალი ტემპერატურაა, მიღებული პრაქტიკით ხანძრის გაჩენისთანავე ჭრა არ ხდება, რადგან ძლიერდება და ეროზიის გამოწვევა ხდება და ეს თავის მხრივ შესაძლოა შემდეგ გახდეს მეწყერის საფუძველი. დაეთანხმებოდით ამ მოსაზრებას? მით უმეტეს ეს ვრცელდება პირველი რადიოს მიერ, როგორც გარემოს დაცვის სამინისტროს რეკომენდაცია. მე ასახვა ჩვენ ერთი სპეციალისტის მოსაზრება წავიკითხეთ. არ ვიცი რამდენად გარემოს დაცვის სამინისტრო ამ მოსაზრებაზე პასუხისმგებელია, მაგრამ თქვენ რა სიტყოდით ამ საკითხზე? პრაქტიკულად იგივეს ამბობს ესეც ეს სპეციალისტიც, რომ მეტი შრომა საჭირო, ვიდრე სწრაფი გადაწყვეტილებები. კი ბატონო, ეხა აი ამ ხანძრის მერე, ეხა მე საერთოდ განათლებით არც ბოტანიკოსი ვარ და ეს ხეების დარგვა ჩემი ჰობია და ხანძრის მერე დღეს მთელი დღე ინტერნეტში დავძვრები და ამ ხანძრის ლიკვიდაციის გეგმებს ვეცნობი სხვადასხვა ქვეყნებში როგორ არის. არაერთ წყაროში იყო ზუსტად ეს მითითებული, რომ გატანაც კი არ უნდა მოხდეს გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ზუსტად იგივე დასკვნამდე მივედი მეც ამ ინტერნეტში ჩემი ქექვის მერე, რომ ჯობია ჯერჯერობით იყოს ყველაფერი ხელშეუხებელი და ყველაფერი მოხდეს გააზრებულად. ერთადერთი რაც უნდა იყოს, რომ უსაფრთხოება უნდა იყოს რა თქმა უნდა გაძლიერებული, რომ რეციდივი და არ მოხდეს. თუმცა ეს ზონა უკვე ისედაც მეწყერს აშიშია, იმიტომ რომ არაერთი ძალიან დაუგეგმავად, ძალიან არასწორად დაგეგმილი მშენებლობა მიმდინარეობს და არის უკვე კლდის ჭრა დაწყებული და ისედაც მეწყერს აშიშე ადგილი არის. ამაზე ხაზგასმით ცოტა ხანი ძალიან მივესალმები, მსგავს ადეკვატურ განცხადებებს, რომ ყველაფერს თავი დაანებონ და მოხდეს ყველაფრის ძალიან კარგად გააზრება, გაანალიზება სპეციალისტებთან ერთად და მხოლოდ მერე შეუდგნენ ქმედებებს. დიდი მადლობა ნატა ფერაძის პარტიზანი მებაღეების დამფუძნებელს, რომელიც პასუხობდა ჩვენში. ჩვენი გამოშვება 2 საათზე ამ დასრულებულია, შევხვდებით 4:00-ზე დროებით.